ფორმალდეჰიდი ეს არის ნივთიერება, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს სიმსივნე, ასთმა, სუნთქვის გართულება, კანისა და თვალების გაღიზიანება. ამ ნივთიერების გამოყენება ევროკავშირის ქვეყნებში მინიმალური დოზით არის დასაშვები, თუ მისი მოხმარება გარდაუვალია. 2019 წლის 9 სექტემბერს პარფიუმერულ კოსმეტიკური ნაწარმის ლაბორატორიული კვლევის შედეგები გამოქვეყნდა, რამაც 35 პროდუქტსა და 5 თმის საღებავში ამ ნივთიერებების შემცველობა დააფიქსირა. თუმცა იგი არც ერთ ნიმუში არ აცდენილა 0.5%, რას შემთხვევაშიც აუცილებელია ეტიკეტზე იყოს მითითებული ამის შესახებ. დაცულია თუ არა საქართველოში მომხმარებლის უფლებები, ამის შესახებ ადამიანის უფლებათა ცენტრის იურისტმა ლექსო მერებაშვილმა ვისაუბრა. მისი თქმით, საქართველოში არ არსებობს ცალკეული კანონმდებლობა, რომელიც მომხმარებლის უფლებებს დაიცავს და მოაწესრიგებს, და ამ პრობლემის მოგვარების გზას იგი სწორედ შესაბამისი კანონმდებლობის მიღებაში ხედავს. სამწუხაროდ, დღეს საქართველოში არ არსებობს რამე ცალკე კანონმდებლობა, რომელიც მოაწესრიგებდა და დაიცავდა მომხმარებლის უფლებებს. სხვადასხვა კოდექსებში და კანონებში გაბნეული არის სხვადასხვა ამუხლები, თუმცა კონკრეტული, ასე ვთქვათ, ევროკავშირისა და ევროსაბჭოს დირექტივების გათვალისწინების შემთხვევაში აუცილებელია მიღებული იქნეს შესაბამისი კანონმდებლობა, რომელიც კონკრეტულად მოაწესრიგებს და დაიცავს მომხმარებლის უფლებებს. დღევანდელ ვითარებაში თუნდაც ის კონკრეტული ფაქტი, რაც პარფიუმერიასთან დაკავშირებით არის, ამის ნათელი და სტორი არის, შესაბამისად აუცილებელი არის, რომ სახელმწიფო მიმუშაოს ამ მიმართულებით და მოაწესრიგოს ეს საკითხი. ძირითადად რის მიხედვით არჩევენ კოსმეტიკურ საშუალებებს და დაცულია თუ არა მათი, როგორც მომხმარებელთა უფლებები საქართველოში? ამის შესახებ თრიალეთმა გორის ქუჩებში ხალხი გამოკითხა. გამოკითხვა მაჩვენა, რომ მომხმარებლები კოსმეტიკურ საშუალებებს ძირითადად სანდოობის მიხედვით არჩევენ. ხოლო რაც შეეხება მომხმარებელთა უფლებებს, ისინი ამბობენ, რომ მათი უფლებები სათანადოდ დაცული არ არის. კითხულობ ხოლმე შემადგენლობას, იმიტომ რომ ისეთი კანი აქვს თითოეულ ადამიანს, რომ საჭიროა იცოდეს რა შედის იმაში, რომ შემდეგ არ გაუღიზიანდეს, ან ალერგია არ მისცეს. რაც საკურელია, მე ხმარობ შამპოს, მანიკურს, ჯერ უნდა მოდელი მომეწონოს, მე უნდა ნახო ვარგისია, არ არის ვარგისი, ვად არის საკურელია და კარგი ფირმების რასაკურელია, ძვირი ღირს კიდევაც და რასაკურელია, უნდა ეცნობოდეს კი. რა ვი, რომელიც კარგია და გამიგია, რომ კარგად ხმარობა იმას. ჩემი აზრით, საქართველოში არაფერი არ არის ძალიან სრულყოფილი და ვფიქრობ, რომ კოსმეტიკაშიც არ იქნება მაღალხარისხზე დაცული, მაგრამ შესაბამისად შეძლებს და გვარად მაინც რაღაცა კრიტერიუმები დაცული იქნება. აუცილებლად უნდა ვიცოდეთ რა ფირმებია, იმიტომ რომ თავი დავიცოთ ამ დიდი დაავადებებისაგან, რაც შეიძლება გამოიწვიოს. მე ვფიქრობ, რომ უნდა იყოს ცნობილი საზოგადოებისთვის, რომელი კომპანიებისგან, რომელი კომპანიების ან რომელი ფირმის ნაწარმია, რადგან თავი ავიცილოთ იმ საშიშ დაავადებებს, რისი მოტანაც კი შეუძლია. როგორც წეგან მახსენე, მომხმარების უფლებები იმდენად მაღალ დონეზე არ არის დაცული, როგორც სხვა ევროპულ ქვეყნებში, მაგრამ ამ მხრივ მე მგონი მუშაობა მიმდინარეობს. არა, შემადგენლობა არ ვიცი, არც იმის მიხედვით ურჩევ თუ როგორია, მაგრამ ну, რა ვიცი, ხარისხის მიხედვით არის, რომ აი Avon-ori Flames რაღაცები და მაგას უფრო ვიყენებ, ვიდრე აი უცხო იმას. პატო ფილმას უფრო ვირჩე, ვიდრე აი ხერძეს რო ყიდიან რაღაცას უფრო არ ვენდობი. რა თქმა უნდა, კი, უნდა ვეცნობოდეთ და უნდა ვიცოდეთ რა შემადგენლობის არის სათუის კოსმეტიკა. იმიტომ რომ ჯანმრთელობისთვისაც აზიანია, ვფიქრობ და ჯობია რომ ვიცოდეთ რას ვიყენებთ. თუ მოსახლეობა უნდა დარეგულიროს, მე ვფიქრობ, რომ უნდა იცოდნენ ვინ რას იყენებს და როგორ. შეგახსენებთ, რომ ფორმალდეჰიდის მაქსიმალური კონცენტრაცია პროდუქტებში არ უნდა აჭარბებდეს 0.2%, ხოლო პირისხრის ჰიგიენის საშუალებებში 0.1%. აეროზოლებში კი ფორმალდეჰიდის შემცველობა საერთოდ აკრძალულია.